ამიტომში მინდა ესეთი რაღაცის გამოკვლევა. თქვაც მაქვს მოცემული რაღაც, ან ძაფი, ან მონაკვეთი, ნუ მოკლედ რაღაც ხაზი. მაინტერესებს, შემიძლია თუ არა ეს ხაზი გავყო ისე, ანუ ავირჩიო რაღაცა A სიგრძე ამ ხაზის ისე, რომ A შეფარდებული B-თან, ანუ აი ეს სიგრძე შეფარდებული ამ სიგრძესთან, იყოს იგივე, რაც მთელი ამ მონაკვეთის სიგრძე, ანუ A + B შეფარდებული გრძელ ნაწილთან, ანუ A-თან. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, მინდა რომ ნახო შემიძლია თუ არა გავყო აი ეს მონაკვეთი ისე, რომ A შეფარდებული B-თან იყოს იგივე, რაც მთელი აი ეს სიგრძე შეფარდებული A-თან. ეხლა მოდი ამას დავარქვათ რაღაცა სახელი, ფი დავარქვათ. ფი არის ბერძნული ასო და ბერძნულ ასოებს ხშირად იყენებენ ხოლმე რაღაც საინტერესო რიცხვების აღსანიშნავად. და მოდი ვნახოთ შეგვიძლია თუ არა ვიპოვოთ ფი. რა არის ფი? როგორი თვისებები აქვს? დავაკვირდეთ მაგას. Ну, პირველ რიგში ვხედავ, რომ A + B გაყოფილი A-ზე არის იგივე, რაც A შეფარდებული A-თან + B შეფარდებული A-თან. მაგრამ ვიცი რომ A შეფარდებული A-თან ერთი სტოლია, ამიტომ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის პირდაპირ 1 დამატებული B შეფარდებული A-თან. მაგრამ B შეფარდებული A-თან რა არის? Φ უდრის A შეფარდებული B-თან S, ხო? ანუ Φ არის A შეფარდებული B-თან. B შეფარდებული A-თან მაშინ იქნება 1 გაყოფილი Φ-ზე. ესე იგი, ესეთი საინტერესო რაღაც მივიღე, რომ თურმე ფი, ეს რაღაცას რასაც ვეძებთ, ფი არის 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. 1 გაყოფილი ფიზე. ახლა თავისთავად ცხადია, შეგვიძლია უბრალოდ განვაგრძოთ და რაღაც ალგებრული მანიპულაციები ვატაროთ, მაგრამ კარგი არის ხოლმე ესეთი რაღაცის გამოკვლევისას, რომ რაღაცას რომ მივიღებთ ახალს, შევხედოთ, ცოტა ხანს დავაპაუზოთ და ზოგჯერ უბრალოდ დავაფასოთ რამდენად საინტერესო რასაც უყურებთ. მაგალითად ის, რომ ესე იგი, ეს რიცხვი რასაც ვეძებთ, თურმე არის 1 დამატებული თავისი თავის შებრუნებული. ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, 1 აი ესე ვიზამ, ფის, ანუ აი ამ რიცხვს რასაც ვუძებ, რომ გამოვაკლო 1, მივიღებ ამავე რიცხვის შებრუნებულს. ანუ ძალიან საინტერესო თვისებაა, ხო? და კიდევ უფრო საინტერესო შემიძლია ესე წარმოვაჩინო. მე ხომ ვიცი რომ ფი არის, როგორც ახლა ხან გავარკვიე, 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. მაგრამ ამავდროულად რა ვნახე? ამავდროულად ვნახე რომ ფი არის 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. მოდი აქ ფის კი არ დავწერ, 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. მაგრამ მოდი აქ ფის კი არ დავწერ, ფი რასაც უდრის 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. შემიძლია აქ დავწერო ფი ცხადია. მაგრამ შემიძლია არ დავწერო და ისევ განვაგრძო. ეს არის იგივე რაც 1 დამატებული 1 გაყოფილი ფიზე. იქნებ კიდე დავწერო 1 დამატებული 1 გაყოფილი და ასე შემდეგ. ანუ ესეთი უსასრულო ჩანაწერი შემიძლია გავაკეთო და ზუსტად ფისტოლი იქნება. ანუ ეს უკვე ძალიან საინტერესოა. უკვე რაღაც ძალიან უცნაურ რიცხვთან გვაქვს, ესე იგი საქმე, რომ ასეთი უსასრულო ჩანაწერი შემიძლია წარმოადგინო. ანუ რეკურსიულად განმარტო. კაი ბატონო, ახლა მოდი განვაგრძოთ, რასაც ვეძებთ, ნახოთ ფი რას უდრის, იქნება ეს გადავაკეთოთ კვადრატულ გამოსახულებად, აი ეს გადავაკეთოთ კვადრატულ გამოსახულებად და გამოთვალოთ ფი რის ტოლია. ორივე მხარე გამომრავლოთ ფიზე. მაშინ აქეთ მექნება ფი კვადრატი, ესე იგი ფი კვადრატი ტოლია, 1 ჯერ ფი არის უბრალოდ ფი. ამას დამატებული 1. ამას დამატებული 1. ესეც თავის მხრივ საინტერესოა. სანამ განვაგრძობთ, შეგვიძლია ამასაც დაუკვირდეთ, რომ ფი თურმე ტოლი გამოდის კვადრატული ფესვის და მოდი კი არ დავწერ აქ ფის + 1 დავწერ 1 დამატებული ფი. მაგრამ ფი არის კვადრატული ფესვი 1 დამატებული ფიდან, ამიტომ შემიძლია კიდევ დავწერო 1 დამატებული ფი. ან აქაც კიდევ დავწერო 1 დამატებული ფი. ან კიდევ არ დავწერო აქაც ფი და ესე უსასრულოდ ვაგრძელო ფესვი 1 დამატებული ფესვი 1 დამატებული ფესვი 1 დამატებული ასე შემდეგ უსასრულოდ. ანუ უკვე ორი ძალიან საინტერესო გზა ვიპოვეთ ამ რიცხვის წარმოდგენის. ანუ ძალიან უცნაურ და საინტერესო რიცხვთან გვაქვს საქმე. კარგი, მოდი ახლა გადმოვწეროთ ეს ცოტა უფრო სტანდარტული სახით. ესე იგი ეს არის ფი კვადრატს მინუს ფი მინუს 1 უდრის 0-ს, ხო? ახლა უცებ გავიაზროთ რომ აქ A-ს როლში არის 1 კოეფიციენტი, B-ს როლშია მინუს 1, C-ს როლშიც არის მინუს 1, ხო? და რადგან მე ვეძებ ფის, ანუ რადგან მინდა ფი ამოხსნა, ფი ტოლი იქნება, უბრალოდ კვადრატულ გამტოლებას გამოვიყენებ, უფრო სწორედ ამ ნახსნს, მინუს B-ს, ანუ B რატო დავწერე, მინუს B-ს, ანუ მინუს მინუს 1, ესე იგი 1, პლუს მინუს კვადრატული ფესვი, კვადრატული ფესვი, B კვადრატს, ანუ 1, მინუს 4 AC, ეხლა 4 ჯერ არის 4, C არის მინუს 1, ამიტომ 4 AC იქნება მინუს 4, ესე იგი მინუს მინუს 4 არის პლუს 4, გაყოფილი 2-ზე, ანუ გაყოფილი 2-ზე. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს არის 1 პლუს მინუს ფესვი 5-დან გაყოფილი 2-ზე. ეხლა დაუკვირდეთ იმას, რომ ფი არის უბრალოდ შეფარდება ორი დადებითი რიცხვის, იმიტომ რომ ეს რიცხვები სიგრძეებს წარმოადგენს, ანუ
რაღაც უარყოფითი აქ არაფერი არ არის. შესაბამისად, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირდაპირ დადებითი ვერსია, ასე ვთქვათ, ამ პასუხის, ანუ ფი ტოლი გამოგვივიდა 1 დამატებული ფესვი 5 გაყოფილი 2-ზე, აი ამ გამოსახულების. ესე იგი 1 პლუს ფესვი 5 გაყოფილი 2-ზე. მოდი ახლა ნახოთ ეს საინტერესო და უცნაური რიცხვი როგორ გამოიყურება 10 წილადის სახით თუ ჩავწერთ. კალკულატორი გამოვიყენოთ მაგისტვის. გვინდა ვიპოვოთ რისი ტოლი არის 1 დამატებული ფესვი 5-დან და ეს ყველაფერი გაყოფილი 2-ზე. 1.618333988 ასე შემდეგ. მოდი გადმოვწერ რისი ტოლიცაა ეს. ესე იგი დავწერ აქვე. ესე იგი მივიღეთ რომ ფი თურმე ტოლი არის 1.618333988 ასე შემდეგ. ახლა ერთი რაღაცა გავიხსენოთ. დავაკვირდეთ იმას რომ ფი როგორც აქ ნახეთ, ხო? არის 1 დამატებული თავისი თავი შებრუნებული, ანუ თავისი შებრუნებული. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ფის მინუს 1 უდრის ფის შებრუნებულს. ანუ მე რომ ახლა ავდგედა ფის შებრუნებული აღნიშნო დიდი ფით, ანუ ეს რომ ბანძი ფი არის ახლა, მაგრამ არა უშავს. ეს არის იგივე რაც 1 გაყოფილი ფიზე, ხო? რისი ტოლი ყოფილია ეს? ეს ყოფილია ტოლი თვითონ ფის გამოვაკლოთ 1. ანუ ეს ტოლი ყოფილია 0.618333988 ასე შემდეგ, აკაც ასე შემდეგ. ანუ რა არის ამაში საინტერესო და უცნაური? ის რომ თვითონ ფი არის 1.618 რაღაცა და მისი შებრუნებული არის პრაქტიკულად იგივე, ოღონდ ერთიანის გარეშე, ანუ მთელი ნაწილი აქვს მოშორებული და ზუსტად იგივე. ანუ საინტერესოა რომ რადგან ფიში შედის ფესვი 5, ესე იგი ეს არის აშკარად irrationality რიცხვი, ხო? იმიტომ რომ ფესვი 5 irrationality. ანუ უსასრულოდ სხვადასხვა რიცხვები გვხვდება, არ მეორდება საერთოდ. ანუ irrationality რიცხვია, ესე იგი სულ შემთხვევითად მოდის აქ რიცხვები, არაფერი არ მეორდება. და ფი არის აი ეს irrationality რიცხვი და მისი შებრუნებული არის იგივე irrationality რიცხვი, თითქოს უბრალოდ მთელი ნაწილი არა აქვს. ანუ სხვა irrationality რიცხვია ცხადია, მაგრამ განსხვავდება მხოლოდ აი ამ მთელი ერთიანით. ანუ ეგეც ძალიან საინტერესოა. მოკლედ მილიონნაირად საინტერესო რიცხვი არის აი ეს ჩვენი მოცემული რიცხვი. ახლა გარდა იმისა, რომ ესეთი საინტერესო ალგებრული თვისებები აქვს, ძალიან საინტერესო არის გეომეტრიული თვალსაზრისითაც. და ამას ალბათ ახლა იცნობთ, ანუ გაგიგიათ სავარაუდოდ, ეს სიტყვა მაინც გაგიგიათ. ამ რიცხვს სინამდვილეში რაზეც მე ვლაპარაკობ, ეწოდება ოქროს კვეთა. აი ეს რიცხვი არის ოქროს კვეთა. და ახლა შეიძლება გაგახსენოთ რაღაც ნახატები, რაღაც ბუნებაში, თქვა ყვავილები როგორ ფორმას იძენს ან რაღაც ნაწილები ცოცხალი არსებების, რა ვიცი. და მაგას გიჩვენებთ ახლა ზუსტად, ანუ რა საინტერესოდ იჩენს თავს ბუნებაში ან გეომეტრიაში ოქროს კვეთა. მაგალითად, რომ ავიღოთ ჩვეულებრივი პენტაგრამა, რომ დავხაზოთ ჩვეულებრივი პენტაგრამა, ანუ იგივე ვარსკვლავი რა, უბრალოდ მოდი ძალიანაც არ ვიწვალებ, ესეთი დაახლოებით, ნუ მე ხა იდეალური ვარსკვლავი არ გამომდის, მაგრამ იდეა ის არის, რომ აქ ყველა სიგრძე ერთმანეთის ტოლია. მაშინ თუ გამოვიკვლევთ, აღმოვაჩენთ, რომ მაგალითად აი ახლა ისე ცოტა ცუდი ნახაზია, მაგრამ რაღაც. მაგალითად, აღმოჩენთ რომ აი ამ მონაკვეთის სიგრძე შეფარდებული აი ამ მონაკვეთის სიგრძესთან, სიმდეში ესენი ესე ტოლი არ უნდა იყოს, თეთრი უფრო მეტი უნდა იყოს. არის ოქროს კვეთა. მე რა თუ ნახავთ რომ ეს თუ აიღებთ აი ეს სიგრძეში ტოლია, მაგას თუ ნახავთ, ცხადია განმარტების თანახმად, ეს სიგრძე უნდა იყოს ამ სიგრძესთან შეფარდებით ოქროს კვეთა ისე. ანუ აი ეს მოვარდისფრო რომ შევაფარდო თეთრთან, ისე ოქროს კვეთას მივიღებ. შემდეგ რომ ავიღო ეს მოვარდისფრო და თავის მხრივ შევაფარდო აი ამასთან, რომელიც იმაზე უფრო მოკლე უნდა იყოს, ვიდრე აქ მიხაზია, ისევ მივიღებ ოქროს კვეთას და ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ რომ ავიღო თქვათ ჩვეულებრივი პენტაგონი, ანუ რომ ავიღო ჩვეულებრივი წესიერი ხუთკუთხედი, ხო? აქაც თუ დაუკვირდები, ნებისმიერი დიაგონალი რომ ავიღო და შევაფარდო ნებისმიერი გვერდის სიგრძესთან, მივიღებ ისევ ოქროს კვეთას. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რაღაც, რაც შეგვიძლია ვნახოთ ისევ გეომეტრიული თვალსაზრისით არის, რომ თქვათ დავხაზოთ მართკუთხედი, რომლის სიგრძის შეფარდება სიგანესთან არის ზუსტად ოქროს კვეთა. ანუ ავიღოთ ისეთი მართკუთხედი, რომ თქვათ ეს თუ არის B და ეს თუ არის A, მაშინ ვიცოდეთ რომ A გაყოფილი B-ზე არის ფი, ანუ ოქროს კვეთა გვაქვს აქ. მაშინ ახლა მე თუ მოვინდომე რომ აქედან გამოვყო B B-ზე კვადრატი, ანუ აი ესეთი კვადრატი რომ გამოვყო, სადაც გვერდი იქნება B-ს ტოლი, ხო, ესეც B არის. აი ეს იქნება ჩემი კვადრატი და ახლა აქ რა დამრჩება? აქ დამრჩება B-S-A, ბოდიში, აქ დამრჩება A-B-S, სიგრძე A-B, ხო?
ანუ ეს მთლიანი არის A, ეს არის B და მთლიანს გამოკლებული B დამიტოვებს A-ს. და ეს იქნება შეულებრად B. ახლა ძალიან საინტერესო იქნებოდა რომ B გაყოფილი A-ს მინუს B-ზე, ასევე ყოფილიყო ოქროს კვეთა. და მოდი ვნახოთ. B რომ გავყო A-ს მინუს B-ზე. ეს არის იგივე რაც 1 შეფარდებული A-ს მინუს B გაყოფილი B-ზე. ანუ ამ რიცხვის შებრუნებული ავიღე, ხო? ახლა ეს რა არის თავის მხრივ? ეს არის A-ს მინუს B გაყოფილი B-ზე რა არის? ეს არის A გაყოფილი B-ზე პლუს, ერთობოდში მინუს B გაყოფილი B-ზე, ხო? და ეს რა სუდრის? ეს სუდრის 1 გაყოფილი A შეფარდებული B-სთან ამ წუთას განმარტეთ რომ არის φ და B გაყოფილი B-ზე არის 1 და შემდეგ რა გვახსოვს? გვახსოვს ის რომ აი ეს ჯერ სიურპრიზი არ მინა. გვახსოვს ის რომ φ - 1 φ - 1 არის თვითონ φ შებრუნებული. ამიტომ ეს გამოგვიდა 1 გაყოფილი 1 გაყოფილი φ-ზე, რაც არის φ. და ესე იგი მივიღე რომ B გაყოფილი A - B-ზე ასევე არის φ. ანუ მივიღე რომ ეს უდრის ასევე ფის და მაშინ შემიძლია აკაც ხელახლა გავაკეთო ეგეთი რაღაც აქ უკვე ავიღო A - B - B-ზე კვადრატი მაგალითად და დარჩენილ მარტკუთხედშიც ოქროს კვეთა მექნება მე რა ვდგები და კიდევ ავიღებ მაგალითად კვადრატს რაც დამრჩება და ისევ დარჩენილ მარტკუთხედში ოქროს კვეთა მექნება მე თუ მინდა კიდევ ავიღებ აქ კვადრატს და დარჩენილ მარტკუთხედში ისევ ოქროს კვეთა მექნება კიდევ ავიღებ აქ რა კვადრატსაც მინდა და ასე უსასრულოდ შემიძლია გავაგრძელო რაღაც სპირალივით მიდის ეს ყველაფერი და შეიძლება ეს ნაცნობ რაღაცას მოგაგონებდეთ აი აქ რომ ესეთი ან რომ გავაყოლოთ ასე ვთქვათ მთელ ამ კვადრატებს ესეთი წირი მივიღებთ სპირალს რომელიც კიდევ ცალკე ძალიან საინტერესო თემასთან არის კავშირში და ეს სპირალი მხოლოდ ოქროს კვეთასთან არის კავშირში ფიბონაჩის რიცხვებთანაც არის კავშირში რომელიც პრინციპში განმარტების თანახმად ოქროს კვეთასთან არის კავშირში მაგრამ ახლა მაგას ვეღარ გავარჩევ იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი გამოვა ეს ვიდეო ცალკე ფიბონაჩიზე რომ ვილაპარაკო მაგრამ აი წეღანაცაც შემთხვევით მოყარით ალბათ თვალი მაგის მაგალითია ძალიან მშვენიერი რომ ბუნებაშიც გვხვდება ზუსტად მსგავსი სპირალები და ყველაფერი აი ეს დაკავშირებულია ოქროს კვეთასთან სავარაუდოდ იმიტომ რომ რაღაც გარკვეული წესით იზრდებიან უჯრედები ალბათ და რაღაც შეფარდებები მაგაც გარკვეულ ბლოკებს ან რაღაც რაოდენობებს შორის საბოლოოდ იძლევა აი ასეთ სტრუქტურას ეს ერთი მაგალითია მხოლოდ ძალიან ბევრ ყვავილში არის ასეთივე ფორმა ძალიან ბევრ სხვა რამეშიც ეს კიდევ არის ხელოვნების ნიმუში როგორც ხვდებით ალბათ ხელოვნების ნიმუშებში განსაკუთრებით ლეონარდო დავინჩის ნახატებს თუ დაუკვირდებით ძალიან ძალიან ხშირად გვხვდება ოქროს კვეთა. ეს კონკრეტული ნახატი არ არის ოღონდ დავინჩის, ეს არის ლეონარდო დალის საიდუმლოსერობა არის მისი ვერსია. და თუ დაუკვირდებით თვითონ აი ეს მარტკუთხედი რაც გვაქვს არის ასევე ოქროს კვეთის მქონე მარტკუთხედი. ანუ აი ეს სიგანე შეფარდებული ამ სიმაღლესთან არის ოქროს კვეთა, ისევ და ისევ. ანუ ოქროს კვეთა გვაქვს მოცემული აქაც. გარდა მაგისა, თუ დაუკვირდებით მაგალითად სადაც არიან დაჩოქილი ეს ადამიანები, აქაც რომ გავატაროთ ასე ხაზი, მაშინ დარჩენილი რაც ანუ რაც დაგურჩება ასე ვთქვათ, ეგეც იქნება ოქროს კვეთა, ანუ აი რო დაუკვირდეთ აი ამ სიგრძის შეფარდება დარჩენილ აი ამ სიგრძესთან ასევე იქნება ოქროს კვეთა. იგივე იქნება ცხადია მეორე მხარესაც სიმეტრიულად. კიდევ თუ დაგვირდებით აქ ხუთკუთხედები გვაქვს, რომელიც ასევე წეღან გავარჩიეთ, რომ ოქროს კვეთასთან ძალიან მნიშვნელოვან კავშირშია. და მოკლედ კიდევ მილიონი რაღაცის პოვნა შეიძლება აქ, აქაც ყველაფერს ვერ გავარჩევ, მაგრამ მთელი ამ ვიდეოს მიზანი ის იყო რომ მეჩვენებინა რამდენად უცნაური და საინტერესო თვისებების მქონე არის თვითონ ოქროს კვეთა და გირჩევთ რომ კიდევ კარგად გამოიკვლიოთ თქვენ თვითონაც ეს რიცხვი.